όλα σε τα εκτιμένα του αχάρες. Πώς θα έρθες στον ημέρα που θα σου έλεγα. Το λοιπόν θα μαντεβά, αρίς τιμής αδεία εδώ. Άρα με την διευκολυντικά καθά και το χάζει τα όσο πάλι και τους μισούς. Τους αυσιέδες, αυτό που λέει και δεν θα φάγουν οι αντίστα θα μαντεβούσαν. Τα όσο θα μαντεβούν και έχουν και το φάγουν σε. Στην τέτοια του άρθος, βέβαια, ο δεπλότητος και ρατσής, πάντως πάθα το μετά. Ο πρώτος πόλος θα μην τα μιούλος ο τσουέν άκρες, που είναι τα στάφ, παιδερά της χρησιμοποιούν τα ράτυπα με τα σπορτσμενές, ეს წარმატება, όλα τις ძალიან გვახარებს ის რომ ჩვენ ევროპაში ვყავს საუკეთესო გუნდი, როგორც 23 წლამდე, ესე ახალგაზრდულს და ახლა უკვე ჭაბუკები. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან სწორი გზით მიდის სამწვრთნელო პროცესი, ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოს მხრიდან და ფედერაციის მხრიდანაც ინვესტიციები სწორად ხორციელდება და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გავაგრძელებთ მუშაობა და გავაძლიერებთ იმისთვის, რომ ასევე პირველ ნაკრების დონეზე ვიყოთ ევროპაში და მსოფლიოში საუკეთესო და საერთოდ ჭიდაობის ის ტრადიციები, რაც გვაქვს, ნამდვილად უნდა გაგრძელდეს და მთელ მსოფლიოში ნამდვილად უნდა ითქვას, რომ საქართველოს ნაკრები არის ნომერი პირველი. ჩვენ ამის პოტენციალი გვაქვს, სამართლიანი ამბიციებიც გვაქვს და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ვიყოთ ყველაზე წარმატებულები. ჩემთვის ეს შეჯიბრი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან დიდი мотиваცია მივიღე. მომავალში ვეცდები, რომ მსოფლიო და ოლიმპიადას მოვიგო და ძალიან ძლიერი მეტოქე მეყავდა, განსაკუთრებით ფინალში რუს მეტოქე დავამარცხე და ძალიან გახარებული ვარ. იმედია მომავალში რაღაცას შევძლო. ფინალი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ არ იყო დანარჩენი მოწინააღმდეგეები იმაზე უფრო სუსტი, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ჩემი დაუვას, აქ იყო მინუსებიც და პლუსებიც და ექიმიდან დაწყებული და პირველი ცვლილიდან დაწყებული და პირველი ცვლილიდან დაწყებული, რა ვიცი, ნაკრების ცვლილებიც ყველანი შეესდებიან და მე შევესდები, რა თქმა უნდა, რომ მომავალში ჩემი პლუსები უფრო გავაუმჯობესო და მინუსები გამოვასწორო, შევესდები და რა ვიცი, გასახელოთ სოფლიო ჩემპიონატზე და გასახელოთ ჩემი ქვეყანა.